შეხვედრაზე იყო ძალიან საინტერესო და სასიამოვნო მსჯელობა საარჩევნო საკითხებთან მიმართებაში. განვიხილეთ ყველა საინტერესო კითხვა, განვიხილეთ რა არის დეзинფორმაციის გავლენა არჩევნებზე და შესაბამისად ახალგაზრდებთან ერთად ჩვენ შევძელით რამოდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხის განხილვა. ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი იყო ის, რომ თითოეული შეხვედრის მონაწილეს ჰქონდა საშუალება უშუალოდ ტექნოლოგიების გამოყენებით მიეღო პროცესში მონაწილეობა, ეგრეთ წოდებულ იმიტირებულ საარჩევნო პროცესში, უშუალოდ ენახა როგორ მუშაობს ვერიფიკაციის აპარატი, როგორ ხდება ამომრჩევლის ვერიფიცირება, გაეფერადებინა საარჩევნო ბიულეტენი და მოეთავსებინა ხმისთვრელ აპარატში და ვფიქრობ, რომ ეს უშუალოდ კავშირი, კონტაქტი და მონაწილეობა ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს უკვე შემდგომ ინტერესის გაჩენაში. დღევანდელი შეხვედრა საკმაოდ საინტერესო და ინტერაქციული აღმოჩნდა. გავაცანით საარჩევნო ტექნოლოგიებს და არჩევნების მიმდინარეობის პროცესებს. მოგვეცა კითხვის დასმის შესაძლებლობა, რამაც შესაძლებლობა მოგვეცა, რომ გაგვიაზრებინა ჩვენი ხმის მნიშვნელობა და მიღებული ცოდნა სამომავლოდ გამოგვეყენებინა.